მთავარი პროკურატურის ინფორმაციით გარდაცვალების ადგილზე ეროსი კიწმარიშვილის სახელზე 15 ივლისს დარეგისტრირებული იარაღი აღმოჩნდა. მათივე ცნობით სავარაუდოდ სწორედ ამ იარაღიდან არის მომხდარი გასროლა. კიწმარიშვილმა იარაღი პეკინის ქუჩაზე მდებარე იარაღის მაღაზია დიანაში შეიძინა. პარალელურად გარდაცვლილის ოჯახის თხოვნით ექსპერტიზის პროცესში ჩაერთო დამოუკიდებელი ექსპერტი მაია ნიკოლაიშვილი, რომელმაც უკვე გააკეთა პირველი კომენტარი და განაცხადა, რომ ეროსი კიწმარიშვილს ერთი ტყვი აქვს მიბჯენით ნასროლი. ელა ზაქაიძე მუშაობს ამ თემაზე, ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში ახალი ინფორმაციით საუბარს. არის პეკინის ქუჩაზე მდებარე იარაღის მაღაზია დიანა, სადაც 15 ივლისს 11 საათზე ჩეზეს ტიპის ცეცხლსასროლი იარაღი ეროსი კიწმარიშვილმა შეიძინა. მაღაზია დილიდან ღია, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს მაღაზიაში შესვლის შესაძლებლობა და იარაღის დათვალიერების შესაძლებლობა აქვს, თუმცა მაღაზიის მფლობელებმა კამერის შესვლის უფლება და კადრების გადაღების საშუალება ჩვენ არ მოგვცეს. მაღაზიაში ვიმყოფებოდით კამერის გარეშე, იქ გამოკრულია წარწერა, სადაც მითითებულია თუ რა შემთხვევაში გასცემენ ისინი იარაღს და რა შემთხვევაში ყიდიან. სავალდებულოა სამი დოკუმენტი: პირადობის მოწმობა, მართვის მოწმობა, ასევე ჯანმრთელობის დამადასტურებელი ფორმა 100. როგორც მაღაზიის მფლობელებმა ჩვენთან საუბარში განაცხადეს, იარაღს ყიდიან იარაღის რეგისტრაციის ცნობის შემთხვევაში. იარაღის ყიდვამდე დაინტერესებულმა პირმა უნდა გაიაროს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში ქავთარაძის ქუჩაზე რეგისტრაცია და სწორედ რეგისტრაციის შემდეგ მას შეუძლია მოვიდეს მაღაზიაში და შეიძინოს იარაღი. მხოლოდ რეგისტრაციის შემდეგ ყიდიან იარაღს, როგორც მათ განაცხადეს. სხვა დეტალებზე საუბრისაგან მათ თავი შეიკავეს. კონკრეტულად ეროსი კიწმარიშვილმა იყიდა თუ არა იარაღი 15 ივლისს, წინადღეს იმყოფებოდა თუ არა იარაღის დასათვალიერებლად, ამ დეტალებზე მათ საუბრისგან თავი შეიკავეს. აღსანიშნავია, რომ მაღაზიის გარეთ დამონტაჟებულია ორი სათვალთვალო კამერა, რომელიც სავარაუდოდ 15 ივლისს ეროსი კიწმარიშვილის მაღაზიაში მისვლას დააფიქსირებდა. ანუ უბრალოდ სათვალთვალიერო რეკი მიეტრიალე და არ ვიღებ. ხო და მიეტრიალე თვალები. მოყურე. კამერა მიეტრიალე. რა? არ შეიძლება ეს? არ შეიძლება. რატო არ შეიძლება? იარაღის მაღაზია დიანაში დილიდან იმყოფებოდნენ პოლიციის თანამშრომლები, ასევე გამომძიებლები და გარკვეულ საგამოძიებო მოქმედებებს, ასევე გასაუბრებას ისინი განაგრძობდნენ. სწორედ მათ არ მოგვცეს საშუალება ჩვენ მაღაზიაში შევსულიყავით. მათ უკვე დატოვეს მაღაზია, თუმცა ადგილზე რჩება მაღაზიის დაცვის თანამშრომელი, რომელიც ასევე ტელეკამერებს კადრების გადაღების შესაძლებლობას არაძლევს. ეს იყო ბელა ზაქაიძე, რომელიც პირდაპირ ეთერში მაღაზია დიანას მიმდებარე ტერიტორიიდან საუბრობდა. ეროსი კიწმარიშვილის გარდაცვალების ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში კრიმინალისტები მუშაობდნენ. ადგილზე მობილიზებული იყო სამართლამცველები. მეზობლების განცხადებით, ეროსი კიწმარიშვილის ცხედარი მის ავტოფარხში დაცვა მიპოვა. პოლიციას მიმდებარე ტერიტორია გადაკეტილი ჰქონდა და კორპუსში არავის უშვებდა. ეროსი კიწმარიშვილის გარდაცვალების ფაქტზე პროკურატურამ გამოძიება გუშინვე სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით დაიწყო, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა საგამოძიებო სამუშაოები ყიფშიძის ქუჩაზე ეროსი კიწმარიშვილის საცხოვრებელ კორპუსთან. ექსპერტ კრიმინალისტებმა ცხედარი ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში გვიან საღამოს გადაასვენეს. მოგვიანებით ბიუროში გადაიტანეს ავტომანქანაც, რომელშიც კიწმარიშვილი გარდაცვლილი იპოვეს. ოჯახის თხოვნით ექსპერტიზის პროცესში ჩაერთო მაია ნიკოლეიშვილი. დამოუკიდებელი ექსპერტის განცხადებით, კიწმარიშვილს თავის არეში მიბჯენით ნასროლი ჭრილობა აქვს. ვერცმე და ვერც ერთი სამედიცინო ექსპერტი ვერ გეტყვით მკვლელობა თუ მკვლელობა. ეს არის გამოძიების პრეროგატივა. ფაქტია, რომ ადგილი აქვს მიბჯენით სროლას, აღბეჭდილი არის ტიპიური შტანცმარკა, ანუ ლულის ანაბეჭდი არის და ძალიან მძლავრი იარაღი არის გამომდინარე იქედან, რომ დაზიანებები არის, ქალასთულების დაზიანებებია საკმაოდ ძლიერი. რაც შეეხება ცეცხლსასროლ იარაღს, რომელიც ეროსი კიწმარიშვილის ცხედრის გვერდით მის ავტომანქანაში იპოვეს, პროკურატურის ცნობით იარაღი გარდაცვლილმა 15 ივლისს გაიფორმა. ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კიწმარიშვილი იარაღის შეძენას აპირებდა, მისმა მეგობარმა ბადრი ნანენტაშვილმაც დაადასტურა. მისი თქმით, ცეცხლსასროლ იარაღის შესაძენად ის და ეროსი კიწმარიშვილი ერთად იმყოფებოდნენ. შეიძინა იარაღი, რომელიც ამბობდა ასეთ რაღაცას, რომ ძმისთვის, დაბადების დღისთვის უნდა გაეკეთებინა საჩუქარი. ერთად ვიყავით მე და ის და ერთად ვიყიდეთ, ერთად შევიძინეთ ორივე მიარაღი. იარაღი რომ ვიყიდეთ, იმაზე წავედით საბუთის ასაღებად გუშინვე, იმედით ერთად მაღაზიაში, სადაც ამოგვიწერეს საბუთი ორივეს, წავედით და ვერ მიუსარით პოლიციაში და თქვა, რომ მოდი დილით მივიდეთ.
ჰელიღამი აქტიურად მუშაობდნენ თბილისის საქალაქო პროკურატურაშიც, სადაც თვითმხილველებს, ასევე ეროსი კიწმარიშვილის თანაგუნდელებს და ახლობლებს კითხავდნენ. სავარაუდოდ დაკითხვაზე იმყოფებოდა იმ მაღაზიის მეპატრონეც, სადაც კიწმარიშვილმა იარაღი შეიძინა. მოგვიანებით მათგან ნაწილი პოლიციის თბილისის მთავარ სამართველოში გადაიყვანეს. მოწმის სახით ვიხავით, ჩვენ შევესწავით პროკურატურაშიც. თქვენ ნახეთ უშუალოდ გარდაცვლილი იყო ბატონი ეროსი და რა შეკითხვები ჰქონდა უშუალოდ ამას გამოძიების ინტერესები და გამომდინარე ვერ ჩვენ უშუალებული ნახეთ ეროსი კიწმარიშვილის გარდაცვალების ფაქტ საგანგებო განცხადებით გუშინვე გამოეხმაურა საქართველოს მთავარი პროკურატურა. განცხადებიდან ირკვევა, რომ იარაღი, რომელიც ცხედართან აღმოაჩინეს, გარდაცვლილმა 15 ივლისს დაირეგისტრირა. პროკურატურისვე ინფორმაციით გასროლა სავარაუდოდ ამ იარაღიდან განხორციელდა. მომხდარი ფაქტის მნიშვნელობიდან გამომდინარე, ასევე სრულყოფილი, სწრაფი და ეფექტური გამოძიების მიზნით შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურის თანამშრომლების შემადგენლობით შეიქმნა საგამოძიებო ჯგუფი. ამ ეტაპზე საქმეზე მიმდინარეობს ინტენსიური გამოძიება. მოწმდება და განიხილება მომხდარი სხვადასხვა ვერსიები. გამოძიების შედეგებს საზოგადოებას ვაცნობებთ მოგვიანებით. კიწმარიშვილის საცხოვრებელ კორპუსთან გუშინ გვიან ღამემდე იმყოფებოდნენ მისი მეგობრები და ნაცნობები. ეს არის ადამიანი, აი ოპტიმიზმი მასში ყოველთვის ჭარბობდა, ყოველთვის ჰქონდა რაღაც რთული პერიოდები, სულ და აი ყოველთვის იწყებდა თავიდან. და აი რაც არ უნდა რთულ პერიოდში ან შეხვედროდი ან შემთხვევით ამერიკან სადმე მენახა, კი აი ამბობდა რა ესე, მაგრამ აი ეგრევე მოყვებოდა რაღაც იდეები ახალ პროექტებზე. ეროსი კიწმარიშვილის ცხედარი გუშინ დაახლოებით 5 საათისთვის იპოვეს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით მიმდინარეობს, რაც პიროვნების თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. არ არის გამორიცხული გამოძიების მიმდინარეობისას საქმე გადაკვალიფიცირდეს. ეროსი კიწმარიშვილის ცხედარი სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროდან კი დღეს დილით გადაასვენეს მის საცხოვრებელ სახლში. ჯერჯერობით არ გავრცელებულა წინასწარი ცნობა, თუ რა დაადგინა დათვალიერების შედეგად ექსპერტიზამ. ცნობილია, რომ შედეგები მალე გასაჯაროვდება, მანამდე კი ინფორმაციას კიწმარიშვილის ოჯახს მიაწვდიან. კიწმარიშვილის სახლთან მუშაობს ჩვენი კორესპონდენტი თამარ წიკლაური. თამარ, რა არის ახალი ყიფშიძის 37 ნომერში? ეროსი კიწმარიშვილის სახლთან ამ დროისთვის საგამოძიებო მოქმედებები აღარ მიმდინარეობს. ჩვენთვის ცნობილია, რომ სახლში ამ დროისთვის იმყოფებიან მხოლოდ ოჯახის წევრები, თუმცა ცნობილია, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ ეროსი კიწმარიშვილის სახლში იმყოფებოდა პოლიციის ორი თანამშრომელი, რომლებიც რამდენიმე წუთის განმავლობაში ოჯახის წევრებს გაესაუბრნენ, ხოლო სახლიდან ჩამოსვლის შემდეგ მათ ჩვენთან კომენტარი არ გააკეთეს და ანუ ჯერჯერობით უცნობია, თუ რა საკითხთან დაკავშირებით მიაწოდეს მათ ინფორმაცია ეროსი კიწმარიშვილის ოჯახს. დღესვე აქ ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ეროსი კიწმარიშვილის ოჯახს უნდა შეხვდეს და აქ უნდა მოვიდეს ოჯახის ადვოკატი, თუმცა გაგიმოსიაშვილი ჯერჯერობით აქ არ გამოჩენილა. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ გავესაუბრეთ ეროსი კიწმარიშვილის ძმას, ზურა კიწმარიშვილმა ჩვენთან საუბრისას მხოლოდ მცირე კომენტარი შემოიფარგლა და მან თქვა, რომ საგამოძიებო მოქმედებები ჯერჯერობით მიმდინარეობს და შესაძლოა ოჯახმა მოგვიანებით განცხადება გაავრცელოს. ოჯახის სახელით განცხადებას გააკეთეთ. მიმდინარეობს ამ დროისთვის, რომ გიგო. გამიდე. რა თქმა უნდა. ახალი ვერსია. ა სახში რა უნდა? არაფერი არა მაგ ენას მე ხა სხვა საქმეებით ვარ დაგაგული და მე გავიგებ უკვე მაგათთან ძალიან ინფორმაციაზე თქვენს გაგაგებინო. ოფიციალურ განცხადებას ოჯახის სახელით გააკეთებენ, უნდა მოგვიონებით რა დიდი ბოტიში. მადლობა. რა დაიყავით ოჯახში ასულები შეგიძლიათ გითხრათ? დღეს გავესაუბრეთ ასევე კორპუსის დამლაგებელ ქალბატონსაც, რომელიც იხსენებს, რომ ეროსი კიწმარიშვილი გუშინ დაახლოებით 12-დან პირველ საათამდე ნახა, როდესაც კიწმარიშვილი სახლიდან გამოდიოდა და ის ავტოფარეხში ჩასვლას აპირებდა. სხვა დამატებით ინფორმაციაზე საუბარი და სხვა დეტალური ინფორმაციას ეს ქალბატონი არ ფლობს, თუმცა ჩვენ ასევე დღეს ვიმყოფებოდით კიდევ ერთხელ იმ ავტოფარეხში, სადაც გუშინ ეროსი კიწმარიშვილი საკუთარ ავტომანქანაში გარდაცვლილი იპოვეს. ჩვენ ასევე გავესაუბრეთ დაცვის თანამშრომელსაც, რომელმაც ვიდეო კამერასთან საუკამ
კამერასთან საუბარი არის ურვა, თუმცა პირად საუბარში ჩვენთან აცხადებს ეს დათვის თანამშრომელი, რომ ავტოფარეხში ამ დროისთვის სულ ორი ვიდეო კამერა ფუნქციონირებს, თუმცა ეს ვიდეო კამერები მხოლოდ ლაივ კადრს იწერენ და არ არსებობს არანაირი ჩანაწერი, ანუ ეს კამერები ინფორმაციას არ იწერს. ასევე დათვის თანამშრომლის განცხადებით, თქმით, ამ ავტოფარეხში შესაძლოა იყოს კიდევ რამდენიმე კამერა, თუმცა ეს კამერები არ ფუნქციონირებს. ანუ აი მარტო თუ იმანამდე იქნება იმ შეამჩნიეს რომ ჩამოვიდა ამ დივჩი ხო არის მან ეს მაქვე კამერა მუშაობს просто просто მაგის გაკეთებულია 2003 წელს როგორც მე გავიგე და ქსელი არის თვითონ თავის კონტაქტი გაკეთებული რა ცოტა დაზიანდა და მე მეანება თავი არც ეს ეხა გავაკეთე ანუ არც ესი კამერა არ მუშაობს ვაფშე რას და ეს ქსელშია ერთი რომელიც ჩამოსასვლელია ლაივს ხედავს რა რო არც ეს კამერა არ მუშაობს თვითონ მუშაობს ეხა მიჩვენებს არის ეს იგივეა რო არ მუშაობს ანუ სავარაუდო რამე რო იყოს არ არის დაფიქსირებული არაფერი ხო ჩაწერილი ეს არის ლაივის ხო რომელიც ვიზაბი ჩვენით არანაირი ჩაწერის ის არ ბოლოს როდის ნახეთ რა აი 12-დან მერე რა აი ზუსტად ხო არ ვიცი ტექნო როდის ჩამოვიტან როდის დავწერე მაგას და რა როდის ნახეთ რა ადგილას თავის მანქანა გარაჟისკენ წავიდა თავის მანქანისკენ და მას მერე რაიმე ინფორმაცია დავა რა მერე გვიან გავიგეთ ეროსი კიწმარიშვილის ხედარი საკუთარ სახლში დღეს დილით გამთენიისას გადმოასვენეს. მას რამდენიმე საათის განმავლობაში ექსპერტიზა ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ბიუროში იმყოფებოდა. ჩვენ კი ვრჩებით ეროსი კიწმარიშვილის სახლის მიმდებარე ტერიტორიას და ბოლო ინფორმაციას ოპერატიულად მოგაწვით. ახალი ინფორმაციით თამარ ციკლაური გვერდებოდა.